წვიმის შემდეგ სხვა გამოყრის ნაგავს. სანაპიროს რითი აღარ გვივსებს. ჩემი გული ნაწვიმარ ზღვას არ გავს, შიგიტოვებს, ჩაჟანგებული ისრებს. ჩემი ლექსები დღეს შენ გეძღვნება. თუმცა მცირეა ვიცი ეს ზღვენი, მაგრამ თუ გინდა ფრენის შეგრძნება. მოდი მომენდე, მოდი მიგრძენი. ჩემი სიცოცხლეა ყვითელი ფოთლები, თოვლი და ტალახი, შავ თეთრი კადრები. მე ჩავი ფერფლები, მე ჩავი ბოთლები. მე შენ არ გჭირდები, მე არ გეკადრები. რა სიტყვიან ძმები, წავალ როცა. ალბათ იქაც შემფიცებენ ძმობას, ჩემს გარეშე დაიცლება ბოცა. ჩემს გარეშე აყვებიან გრძნობას. იქ კი ვიცი, ვინც დამხვდება იტყვის, მუდამ სდიდა თავის ბეთს და წერას. კარგი, არ უკეთებია თითქმის, თუ არ ჩავთლით რაღაც ლექსის წერას. ჩემი ლექსები დღეს შენ გეცხონე.